გამარჯობა, აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. თქვენ უყურებთ ჰეშთეგს გადაცემას, რომელსაც გაუძღვებით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და გაგაცნობთ დღევანდელ თემებს, რომელთაც შემდეგი 45 წუთის განმავლობაში მიმოვიხილავთ. დღეს მთავარი ჰეშთეგი ადამიანთა უფლებრივ მდგომარეობას შეეხება. ჩვენ ინტერვიუ ჩავწერეთ სოციალური სამართლიანობის ცენტრის სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორთან თათული ჭუბაბრიასთან. ის მიმდინარე წელს უფლებრივი მდგომარეობის მიმართულებებს აჯამებს. ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეს 10 დეკემბერს საქართველოს სახალხო დამცველმაც შეაფასა მიმდინარე წელი. მიმოხილვისას მნიშვნელოვანი ადგილი დაეთმო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივ მდგომარეობას. ვრცელ ვიდეობლოგში ჩვენ იმ ძირითად პრობლემებსა და ბარიერებს მიმოვიხილავთ, რაც ხშირად ხელისშემშლელია ღირსეული ცხოვრების გზაზე. ახალი შტამი ომიკრონი ჯერჯერობით საქართველოში არ დადასტურებულა, თუმცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გამფრთხილება გამოაქვეყნა მსოფლიოში კორონავირუსის ახალი ვარიანტის სწრაფი გავრცელების შესახებ. შესაბამისად, ვაქცინაციის მხარდამჭერი კამპანიის ფარგლებში ჩვენ მიერ მომზადებულ ვიდეოებს შემოგთავაზებთ. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება გადაცემის Facebook გვერდზეც შეგძლიათ, ასე რომ შემდეგი 45 წუთის განმავლობაში დარჩით ჩვენთან ერთად. ახლა კი დავიწყოთ ივანე პირველი თემით. პირველი თემა ეხება შეზღუდულ შესაძლებლობას და მასთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან გარემოებებს. მარიამმა ვრცელი ვიდეობლოგი მოამზადა იმის საილუსტრაციოდ, თუ რამდენ კომპლექსურია თანასწორობისთვის ბრძოლის ეს დაუღალავი პროცესი. წლები გადის, გარკვეული ცვლილებებიც ხდება, თუმცა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათი ოჯახის წევრები ჯერ კიდევ მრავალი ბარიერის წინაშე არიან. 3 დეკემბერი მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების, ხოლო 10 დეკემბერი ზოგადად ადამიანის უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა. შესაბამისად, დეკემბრის თვე სრულად ეთმობა ყველა მნიშვნელოვან პრობლემაზე საუბარს, რა უშლის ხელს ღირსეულ და თანასწორ ცხოვრებას. ამის შესახებ დღევანდელ ვიდეობლოგში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, მათი ოჯახის წევრები, თემაზე მომუშავე ორგანიზაციის წარმომადგენლები და აქტივისტები თავად ისაუბრებენ. პირველი ნაწილი გარემოს ხელმისაწვდომობასა და განათლების უფლების განხორციელების სირთულეებს ეთმობა. გამომდინარე იქიდან, რომ წელს ჰქონდა თვითმართველობის არჩევნები, ჩვენ წინა წელს მივწერეთ წერილი კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელს, რომ 2021 წლის ბიუჯეტში გაეთვალისწინებია ის, რომ ადაპტირება მოეხდინა იმ შენობების, რომელსაც გადასცემდა შემდგომ ცესკოს. ეს შენობები თან ამავდროულად გარდა არჩევნებისა, სხვა პერიოდში, ბაღია თუ სკოლა თუ ასე შემდეგ, სხვა პერიოდში ისედაც დატვირთულია და ისედაც საჯაროა, საზოგადოება იყენებს ამ შენობებს, ამიტომ აუცილებელიცაა, რომ მათი ადაპტირება, როგორც კანონმა უკვე განსაზღვრა მისაწვდომის ეროვნულმა სტანდარტმა, ეტაპობრივად დაიგეგმოს და განხორციელდეს. და მისაწვდომობაში, რა თქმა უნდა, ბევრჯერ გაგვიმეორებია ის, რომ არ იგულისხმება მხოლოდ ეტლით მოსარგებლისთვის მისაწვდომი გარემო, იმიტომ რომ ერთია პანდუს გააკეთებენ თუ არა და მეორეა პანდუს მიღმა რა ხდება. ჩვენ ცდილობა გქონდა, რომ გამოკითხვა ჩაგვეტარებინა, თუ რა დონის ან რა ხარისხით მიეწოდებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს განათლება პანდემიის პერიოდში. სამწუხაროდ, ზოგს ინტერნეტი არ ჰქონდა, ან ონლაინ გამოკითხვა იყო, ზოგს კომპიუტერი ან პლანშეტი და ასე შემდეგ, და ბევრმა ვერ მოახერხა კითხვის შევსება. ფაქტობრივად, ძირითადი ნაწილი წამოვიდა ბათუმზე. ჩვენ ოფიციალურად მივწერეთ აჭარის განათლების სამინისტროს, თუ რამდენი მოსწავლე იყო ჩარიცხული წინა წელს და 2020 წლის სასწავლო წელს, და აქედან რამდენი მოსწავლე ღებულობდა დისტანციურად განათლებას. 2020-21 სასწავლო წლისთვის 324 მოსწავლეა ჩარიცხული სკოლებში აჭარის მასშტაბით, და აქედან ფაქტობრივად 20 მოსწავლე ვერ ღებულობს დისტანციურ განათლებას. და ეს 20 ფაქტობრივ თითქმის ბათუმზე მოდის 20-ვე. ეს სტატისტიკა არ გონია, რომ იყოს სწორი, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი პრობლემაა ინტერნეტისაც, კომპიუტერებისაც, გაჯეტების და ასე შემდეგ, ვიდრე ბათუმში. და ბათუმში თუ ეს ცუდი მდგომარეობა გვაქვს, ეს მიუთითებს იმაზე, რომ ხარისხიან განათლებაზე საუბარი უკვე ზედმეტია. შესაბამისი სერვისების, პროგრამების თუ პროექტების განხორციელებისთვის, როგორც ცენტრალურ, ასევე რეგიონულ დონეზე, მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ღირსეული მონაწილეობის უზრუნველყოფა. მონაწილეობა თავის მხრივ ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინიციატივების მხარდაჭერასა და გათვალისწინებას გულისხმობს.
ბიუჯეტის პროექტი, როდესაც უკვე საბოლოოდ მომზადდება, შემდგომ ვიქირავთ ამ პროექტს ორგანიზაციაში, შიშმუპითა თემის წარმომადგენლებთან, მშობლებთან და ვეკითხები თუ რა სულთ, რა პრობლემებს ხედავენ და შემდგომ უკვე ვამუშავებთ მათი მხრიდან წამოსულ ასე ვთქვათ მოსაზრებებს, ინიციატივებს, სურვილებს და უკვე მერიათ მოგზავნით თუ რომელი პროგრამაში როგორ მოხდეს ამის გათვალისწინება. წელს ნოემბრის შუა რიცხვებში მომზადდა უკვე მუნიციპალური ბიუჯეტი 2022 წლის, მაგრამ ის შესასწრაფად მოხდა დამტკიცება, რომ სავარაუდოდ დაკითხვასაც შეიძლება ვერ მოასრულებდნენ მერიის შესაბამისი სამსახურები რა. იყო აგრეთვე პერსონალური ასისტენტის პროგრამაზე საუბარი, რომელზეც წლების წინ დავიწყეთ მუშაობა და მერიასთან როგორც იქნა შარშან მივახციეთ შეთანხმებას, რომ შანშან ჩაიდო 2021 წლის ბიუჯეტში ამის თანხა, რომ მომზადებული იყვნენ პერსონალური ასისტენტები და პერსონალური ასისტენტის სერვისი ძალიან მნიშვნელოვანია შიშუმუპითა დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხის გაზრდის კუთხით, იმიტომ რომ ეს არის პიროვნება, რომელიც კონკრეტული შიშუმუპით ეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში შესაძლებელი ნებისმიერი აქტივობის დროს. მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ არის მომვლელი. და ხშირად ერევათ ხოლმე, რომ მომვლელი და პერსონალური ასისტენტი გონიათ ერთი და იგივე. პერსონალური ასისტენტი მოქმედებს მხოლოდ შიშუმუპილის მითითებების და ინიციატივების შესაბამისად, ანუ დამოუკიდებლად ვერ იმოქმედებს პერსონალური ასისტენტი თავისი შეხედულების მიხედვით. ანუ შიშუმუპილმა უნდა გადაწყვიტოს რა უნდა, როდის უნდა და სად უნდა. და იმის მიხედვით უკვე ერთობლივად ახორციელებენ ამ აქტივობას და ეხმარება უბრალოდ ასისტენტი ამ ქმედების განხორციელებაში და მომვლელი სულ სხვა რაღაცა, მომვლელი ზოგჯერ თავის ინიციატივითაც მოქმედებს და მომვლელი ძირითადად ისეთი პიროვნებაა, ვინც უნგრის ისეთ პიროვნებას, რომელსაც არ შეუძლია აქტივობებში თანამონაწილეობა და მისი ნების გამოთქმა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ მოსახლეობაში გაურკვევლობა არ იყოს ვის შეიძლება ჰქონდეს ეს სერვისი. მათი გამოცდილება სხვადასხვაგვარია, თუმცა არსებობს ერთი იდენტური რამ, რაც ამ გამოცდილებებს აერთიანებს. ეს არის უწყვეტი ბრძოლა საკუთარი შვილებისთვის, თანასწორი, უსაფრთხო, ღირსეული გარემოს ორგანიზებისთვის. რა თქმა უნდა, ვიდეო ბლოგის ამ ნაწილში საუბარია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მშობლობაზე საქართველოში. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ აუტიზმის მქონე ბავშვების მშობლებს, ისევე როგორც აუტიზმის მქონე სპექტრის ადამიანებს, აუტიზმური ასაკობრივი სპექტრის ადამიანებს, ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე უწევთ ყოფნა საქართველოში. როგორც საგანმანათლებლო სფეროში, ისევე დასაქმების სფეროში და ნებისმიერ სფეროში. იმიტომ რომ უწევთ ძალიან ბევრ სტერეოტიპთან, ძალიან ბევრ სტიგმასთან და ბევრ, ესე ვთქვათ, ქარის წისქვილებთან ბრძოლა. მე როგორც მშობელს პირადად მომიწია რამოდენიმე 12 წლის წინ ჩართვა ამ პროცესში, ეგრევე როგორც გავიგე დიაგნოზი და მაშინ მოგეხსენებათ, ძალიან მწირი იყო სერვისები და ფაქტიურად არ არსებობდა და ძალიან თვითონ ეს დიაგნოზი აუტიზმი როგორც ასეთი არ ვიცოდი რა იყო და ინტერნეტ წვდომაც არ მქონდა და მომიწია, ანუ ბიბლიოთეკებში, ნაცნობებში, ახლობლებში წიგნების თხოვება და სრულად გამეცნო ეს ინფორმაცია, ჯერ მორალურად ვიყავი განადგურებული. თუმცა მე ეს ტრავმის გადამუშავების ეტაპები მშვიდად გავიარე ყველა და მიმღებლობა საკმაოდ სწრაფად მოვიდა ჩემთან. სერვისებს რაც შეეხება, 18 წლამდე, რა ვიღოთ 18 წლამდე სერვისები არის ძალიან მწირი და ანუ სულ ახლახანს მოიმატა საათები, აუტიზმის პროგრამის უშუალოდ გაიზარდა 20 საათი, თუმცა ესე ძალიან ცოტა არის. და რაც შეეხება 18 პლუს, ანუ მოზარდების რეაბილიტაციას, აუტიზმის პროგრამა არ არსებობს და ეს ბავშვები ფაქტიურად რჩებიან სეგრეგაციის მსხვერპლები. იმიტომ რომ უმეტესობა მათ შორის არ გააგრძელებს სკოლის შემდგომ უმაღლესში სწავლას, ან რაღაც პროფესიულ სასწავლებელში სწავლას, ზუსტად იმიტომ რომ არ ქონდა თავის დროზე ხელშეწყობა, არ ყავდა პირადი ასისტენტი, არ ყავდა ფსიქოლოგი, არ არსებობდა სერვისები, რომელშიც ვერ მომშობელმა არც იცის ამ არსებობის სერვისების არსებობის შესახებ და ზუსტად მაგიტო ვარ ჩვენ, რომ რაც შეიძლება მეტი მშობელს მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ თუ რა სერვისი შესაძლოა მიიღოს მისმა შვილმა მაქსიმალურად რაც შეიძლება გამოვიყენოთ. მოწყურებული
გამოხატული ადამიანები, ადამიანივით ვეძებდი, რომ აი სადმე მოპოვა ინფორმაცია, რა გზები შეიძლება გამოვიყენო, ანუ რა რისი უფლება მე მაქვს საერთოდ, რისი მოთხოვნის უფლება მაქვს, იმიტომ რომ როგორც ჩაოლებრივი მოქალაქე, როცა მივდიოდი ბაღში და საკუთარ უფლებებზე საუბრობდი, იმ უფლებებზე, რომელიც ვიცოდი ინტერნეტიდან. ანუ ჩემ თავს არ აღიქვამდნენ, როგორც ადამიანს და ნუ მეუბნებოდნენ, თქვენ ეს არიცით, ეს ესე უნდა იყოს, ესე უნდა იყოს. სანამ მოვაწყობდი ჩემ შულ სკოლაში, ამასობაში ჩვენ ჩამოვაყალიბეთ, ასე ჩვენი მოთხოვნით, მე-13 სკოლაში გაიხსნა ინტეგრირებული კლასი. ეს არის კლასი, სადაც არიან ბავშვები, 8 ბავშვი არის, თითოეულს ყავს ცალკე ფსიქოლოგი. ანუ ჩემ შულს ჭირდებოდა პირადი ასისტენტიც, რომელიც მე მოვითხოვე და ძალიან დიდ სირთულეებს შევეჩეხე, როცა ელემენტარული, როცა მაგალითად ბავშვს დაუსვლდებოდა ტანსაცმელი, მაგალითად თუ წყლის დაბანის დროს დაისვლებდა. ზამთრის პერიოდებში მოგახსენებს, რომ ცოტა რთულია ბავშვი გაკვეთილზე იყოს, თამშობელი მუშაობდეს. და როცა ერთ საათს არ არის გასული ბავშვი, როცა ყავს მიყვანილი სკოლაში, გირეკავენ, რომ მოდით და გამოიცვალეთ ან წაიყვანეთ. ძალიან ძნელია, როცა მშობელს არ ყავს დამხმარე, ანუ ასისტენტი მაგალითად, ანუ არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ყავდეს დამხმარე, ფიზიკურად არ ყავს, შეიძლება ფინანსურადაც არ ყავდეს. როცა პატარა იყო და მაგალითად მე არ მყავდა მანქანა, მოგს მგზავრობდი ჩვეულებრივი საზოგადოებრივი ტრანსპორტით და რა თქმა უნდა ჩემი შვილი თუ გაბრაზდებოდა ამაზე და ქონდა რაღაცა მაგალითად ყვილი და სხვა მგზავრები მაგალითად წუხდებოდნენ ამით და ნუ რა თქმა უნდა კომენტარები ისმოდა ძალიან უსიამოვნო, რომელიც მე მანადგურებდა. როგორც მშობელს მაგალითად რა წამოგიძახებენ ზურგში, თუ არ შეგიძლია ამ ბავშვის გაჩერებაო, წადიდე სახლში დააჯინეო. რატომ უნდა დავაჯინო საკუთარი შვილი სახლში? რატომ? მხოლოდ იმიტომ, რომ დისკომფორტს უქმნი ვიღაცას? არა, მე ამას არასდროს არ გავაკეთებ. ჩემი შვილი სადაც თვითონ იქნება კომფორტულად, ყველგან ყოველთვის წავა, გავა და იქნება იქ, სადაც მას გაუხარდება. არა იმიტომ, რომ ვიღაცას უქმნის დისკომფორტ, არა იმიტომ, რომ თვითონ იყოს კომფორტულად. ღირსეული ცხოვრების მშვენებლობის გზაზე მნიშვნელოვანი ასპექტია თუ რა ხდება ქალაქში და სოფლად რეალურ გარემოში. რამდენად შეძლებს სხვადასხვა მდგომარეობისა თუ საჭიროების პირი დანიშნულების ადგილამდე გადაადგილებას დაბრკოლებების გარეშე? ძოვანდელ სიტუაცია რაც არის ქალაქში, ანუ როგორ გითხრათ, არ არის გათვალისწინებული შეშიმო პირების საჭიროებები. ანუ კეთება ვიზუალისტვის, კეთება გადასასვლელები მაგალითად, კეთება ტროტუარები, მაგრამ ეს უფრო ვიზუალი და ლამაზია, შესახედავად ლამაზია. და მე და ჩემი თანამშრომელი ვიყავით გასული მონიტორინგზე, პირადად მე ვიჯექი ეთლში და ვცდილობდი ეთლით გადაადგილებას, მექანიკურ ეთლზეა საუბარი. ჩემ გვერდს იყო ჩემი თანამშრომელი, რომელიც ელექტროდით გადაადგილებოდა. ელექტროდს რაც შეეხება, არ უჭირდა, ასე რომ ვთქვა, იმდენად არ უჭირდა, ყოველ როგორ არ უჭირდა ახლა, მაგრამ იმდენად არ უჭირდა. არის მექანიკურ ეთლს რაც შეეხება, რითაც მე მოძრაობდი, ძალიან გამიჭირდა გადაადგილება. ფაქტიურად ის მერის თანამშრომელი, რომელიც ჩვენ გვახდა მონიტორინგზე, ფაქტიურად ის მეხმარებოდა, ერთი პიროვნება მეხმარებოდა, უკნიდან იდგა, ასე რომ ვთქვა, ეთლზე და მეხმარებოდა გადასვლაში. მაგრამ იყო სიტუაციები, ის გამოც ეთლიდან გადმოსვლაც მომიწია. ფიზიკურად გადაადგილება შეუძლებელი იქნებოდა. დღევანდელ სიტუაციაში გვაქვს 2020 წელს მიღებული მისასწავლებლის ეროვნული სტანდარტი, რომელიც 2020-დან უკვე ძალაში შევიდა, სადაც დეტალურად არის გათვლილი, როგორ უნდა იყოს აბარგინგე სივრცე, როგორ უნდა იყოს ადაპტირებული შენობა, როგორ უნდა იყოს ლიფტი, აი ყველაფერი დეტალებშია, მილიმეტრებშია ყველაფერი გათვლილი. მაგრამ სამწუხაროდ ამ სტანდარტზე დღესდღეობით არავინ არ სარგებლობს. პრობლემა რაში მდგომარეობს? ანუ თუ არის წვიმა, მაგალითად ევაკუატორი ფიზიკურად ვერ ახერხებს გამოსვლას, რადგან არის საშიშროებაო, რომ მანქანა შეიძლება გადაცულოს და დააზიანოს სხვა ავტომობილი. და მეორე მომენტია, მუნიციპალური ინსპექტორი სამსახური მუშაობს, ანუ დილის 9 საათიდან საღამოს 6 საათამდე, ნუ ფაქტიურად ღამე რომ მოვიდე მე საბარგინგი ადგილის დასაკავებლად, ჩემი ავტომობილი ვიყო თქვა დედლის მოსარგებლე, ფიზიკურად ანუ წვიმა იყოს თუ ნუ საღამოა თქვა, საღამო პერიოდი თქვა 9 საათია საღამოს. ფაქტიურად ვერ დამეხმარება სამსახური, რომელიც მე უნდა მეხმარებოდეს წესი და რიგით. ჯარიმაც არის ზოგადად ბათუმის მუნიციპალიტეტს შეუძლია დააჯარიმოს, ანუ ინსპექტორების სამსახურს შეუძლია დააჯარიმოს ნუ 50 ლარით, შემდეგ ევაკუატორის გადაყვანა როდესაც ხდება უკვე მთლიანობაში გამოდის უკვე მანქანის გამოყვანა და იმჯარიმეთ დაახლოებით 100 ლარი. მაგრამ სამწუხაროდ ერთი მომენტი არის, რომ ეს არ შეუძლია საპატრულოს გააკეთოს. ანუ ცენტრალურად არ არის, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მუნიციპალიტეტის პრეროგატივა. მხოლოდ და მხოლოდ საპატრულოს როდესაც გამოიძახებ და ეუბნები, რომ მაგალითად არაუფლებამოსილ პირს უყენა შეშონ პირთა პარკინგზე, მაქსიმუმ აჯარიმებს 100 ლარით. ესეც პრობლემაა.
სამწუხაროდ სიტუაცია ისეთია, რომ მაგალითად აჭარაში, მაგალითად ხულოში, შუახევსა და ქედაში არ არსებობს ადაპტირებული ტრანსპორტი. ფაქტიურად იქიდან წამოსულ ადამიანებს ვერც მოდის. ფაქტიურად ვერ ჩამოდის. ზოგადად არც ერთ პროექტში, რომელიც ხდება, როგორც მერია გადაწყვეტს, სრულად არ არის გათვალისწინებული არასდროს უსინათლოთა და საჭიროებები. ანუ არსებობს ბილიკები, რომელსაც ვეძახით უსინათლოთა ბილიკები, მაგრამ ყოველთვის ეს ბილიკები კეთება ვიზუალისთვის. ზოგი არის, როდესაც ბილიკი მიდის, ანუ არის ჭები გაკეთებული, ანუ შუა ბილიკზე არის ჭა, ან არის ხე აღმოცენებული, ან არის განათების ბოძი, ანუ არანაირ სიტუაციაში არ ხდება გათვალისწინება. სახელმწიფო თუ საკანონმდებლო დონეზე არსებულ ხარვეზებსა და პრობლემებს ხშირად უკავშირებენ იმ ფაქტს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შეფასება ისევ ემყარება სამედიცინო მოდელს, ნაცვლად სოციალურისა. თუ რა პრინციპული სხვაობაა დასახელებულ მოდელებს შორის, ამის შესახებ სწორედ ახლა შეიტყობთ. ჩვენთანაც და პოსტსაბჭოთა სივრცეში მრავალ გავრცელებულია სამედიცინო მოდელი, რომელიც პრობლემას ხედავს ადამიანში და არა გარემოში, რომელიც მისი რგლივ არის და მისთვის მუდმივი პაციენტია, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და არა აქვს სხვა სოციალური საჭიროებები და ვერ ხედავს სახელმწიფო შეშემო პირის სხვა გამოწვევებს, საჭიროებებს, ასე ვთქვათ. რაც შეეხება სოციალურ მოდელს, ეს არის ინდივიდუალური მიდგომა ყველა ადამიანის მიმართ. იმ საჭიროებების და სერვისების დაკმაყოფილებლებით, რომელიც მას პერსონალურად გააჩნია, გადამზად და უამრავი ექიმი, რომელიც შემდგომში მიანიჭებენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს სტატუსს და სამწუხარო არის ფაქტი ის, რომ ის ექიმები, რომლებიც გადამზადდნენ, ზოგიერთი მათგანი დღემდე გასცემს ინვალიდობის ცნობას. ანუ ეს რას ნიშნავს? იმას ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ ვერ გამოვედით ძველი ვითარების გავლენიდან და ჩვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აღვიქვამთ ინვალიდებად, რომელიც სიტყვათ, რომელსაც ნიშნავს უსარგებლოს გამოსადეგად და მეგონი ძალიან ცუდია, როცა ადამიანის მიმართ გვაქვს ესეთი დამოკიდებულება. რაც შეეხება შეზღუდული შესაძლებლობის ქალებს, იმ თემას, რომელიც ჩემთვის ძალიან ახლოა, იმიტომ რომ მე ვარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალი, აქ ორმაგი მოწყვლადი ჯგუფია, ანუ როგორც ქალი, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. რო დავიწყოთ იქიდან, რომ ეს ქართულებში არ დავშვათ სტერეოტიპი, რომ ყველა ქალი არის დედა, ოჯახის ბურჯი, ესე ვთქვათ, ხო? არ არსებობს დავშვათ სახელმწიფოსგან ის მექანიზმი, რომ დავშვათ რაღაც დამხმარე ყავდეს შეშემო დედას, იმიტომ რომ მას ბევრად მეტი რაღაც რესურსი ჭირდება, ხო? ანუ ჭირდება აუცილებლად დამხმარე, რომ შვილი აღზარდოს და ასე შემდეგ. არ აქვთ ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, საერთოდ არ აქვს. საქართველოში არ არის ბათუმზე და აჭარაზე არ მაქვს საუბარი. ეს გამოდის, რომ ადამიანები თავის ჯანმრთელობას აგდებენ საფრთხეში, იმიტომ რომ ყველა მიცვით ქალისთვის რა მნიშვნელოვანია მისი სექსუალური და რეპროდუქციული ჯანმრთელობის წყობში მოყვანა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ავლენს მთლიან ორგანიზმზე ზეგავლენას და თუნდაც სკრინინგ პროგრამები, რომელიც არის, რომელიც კიბოსგან იცავს ელემენტარულად როგორც ქალებს, ასაკობრივად შეიძლება მე მეკუთვნოდეს სკრინინგ პროგრამაში მონაწილეობა და სახელმწიფო ახდენს ჩემი კიბოს პრევენციას, ესე ვთქვათ, თუმცა როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალი ვერ მივიღებ ამ სერვისს, იმიტომ რომ არ არის ადაპტირებული სივრცე იმისთვის, რომ მე ეს პროცედურები ჩავიტარო. თანასწორი საზოგადოების ჩამოყალიბებას ხელს უწყობს ინფორმაციის ფლობა და გავრცელება. ხშირად თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათი ოჯახის წევრები განიცდიან აუცილებელი ინფორმაციის სიმწირეს. 3 დეკემბერი არის შეზღუდული შესაძლებლობის პირთა საერთაშორისო დღე. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ამ დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები თავიანთ ხმას აწვდიან ხელისუფლების წარმომადგენლებს, იმ პირებს, ვინც გადაწყვეტილების მიმღებები არიან. სამწუხაროდ დღეს კიდევ გვიწევს რაღაცა საჯარო მსვლელობებით გამოსვლა და ჩვენი აზრით ამ სახით დაფიქსირება და მიწოდება. ეს არ არის რაღაცა ეგეთი სამხიარულო და რაღაცა საზეიმო დღე. თუ ჩვენ გვინდა, რომ პოზიტიური სოციალური ცვლილებები კონდეს ქვეყანაში, უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაზე კარგი უფლებადამცველები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან. გვაქვს სხვადასხვა ტიპის შეხვედრები, საინფორმაციო შეხვედრები, ასევე სემინარები შევიმუშავეთ და ფაქტიურად ყოველ კვირეულ შეხვედრებს ვაწყობთ
როგორც ბათუმში, ასევე მუნიციპალიტეტებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, მათი ოჯახის წევრებთან, ვაცნობთ იმ უფლებებს, რაც მათ გააჩნიათ და ვცდილობთ, რომ თვითონ თემი გავააქტიუროთ და თვითონ თემა შეძლოს თავიანთი უფლებების დაცვა. აქ წარმოდგენილი არის სხვადასხვა ტიპის ბუკლეტები, სადაც აღწერილი არის კონკრეტული ქვე პროგრამები და ამ ქვე პროგრამებში ჩართვის რა გზები არსებობს და რა უნდა გაითვალისწინოს მოქალაქემ. აქ მაგალითად წარმოდგენილი არის ბროშურა, სადაც აღწერილი არის ბავშვთა ადრეული განვითარების ქვე პროგრამა. მეორე ბუკლეტი მაგალითად ბროშურა საუბარი არის სავარძელეთრით უზრუნველყოფის ქვე პროგრამაზე და ანუ თითქმის კი არა და ყველა ქვე პროგრამის შესახებ გვაქვს ინფორმაცია წარმოდგენილი, მსგავსი სახით დამუშავებული და ჩვენთან ოფისშიც როგორც მოსვლით, ასევე სატელეფონო კომუნიკაციის საშუალებითაც ჩვენი ასე თანამშრომლები კვალიფიციურ კონსულტაციას გაუწევენ და დაეხმარებიან ამ სერვისების მიღებაში და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ღირსეულ თანასწორთა დამოუკიდებელ ცხოვრებას მრავალი კომპონენტი განაპირობებს. ყველა დასახელებული მიზეზი ბევრ სხვასთან ერთად ხელს უშლის სრულფასოვანი პირობების შექმნას. ბრძოლა ამ ყველაფრის მისაღწევად ყოველდღიურად გრძელდება და მნიშვნელოვანია მიზნების მიღწევის გზაზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არ იყვნენ მარტო. ისინი მუდმივად გრძნობდნენ სახელმწიფოსა თუ საზოგადოების მხარდაჭერას. მას შემდეგ, რაც მსოფლიოში კორონავირუსის ახალი ომიკრონის შტამი წარმოიშვა და გავრცელდა, მრავალი ქვეყანა ისევ დადგა დამატებითი რეგულაციების შემოხების წინაშე. ყველა სხვა აუცილებელ საკითხთან ერთად გადამწყვეტი მნიშვნელობა ისევ ვაქცინაციას და ვაქცინაციის მხარდამჭერ ღონისძიებებს ანიჭება. გადაცემის მიმდინარეობისას ამ საკითხს კიდევ ერთხელ დავუბრუნდებით, ახლა კი გთავაზობთ ორ თემატურ ვიდეოს. მე ვარ ბესარიონ გვიანიძე, პროფესიით მეზღვაური, კაპიტნის მეორე თანაშემწე და სრულად ვაქცინირებული ვიყავი აგვისტოს დასაწყისში. მეც სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი ვაქცინაციასთან დაკავშირებით, მაგრამ კომპეტენტური პირების მოსმენის შესაბამისი წყაროებიდან ინფორმაციის მიღების შედეგად დავწმუნდი იმაში, რომ ვაქცინაცია იქნებოდა ერთ-ერთი უსაფრთხო საშუალება, რაც ამ რთულ პერიოდში დამიცავდა და მომცემდა უსაფრთხოების გარანტს. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვაქცინაცია არ ყოფილა უცხო ჩემთვის, ვინაიდან მეზღვაურებს საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის მოთხოვნებიდან გამომდინარე მოითხოვებათ ყვითელი ცხელების ვაქცინის გაკეთება, რაც გაძლევს უსაფრთხოების გარანტიას ისეთ ქვეყნებში, რომლებშიც მოგზაურობთ ნაოსნობის დროს. მეზღვაურის ინფიცირების შემდეგ ჰოსპიტალიზაცია არის ერთ-ერთი რთული პროცესი, ვინაიდან ეს მოითხოვს გარკვეულ პერიოდს გემის ნაოსნობის რაიონიდან და სირთულეებიდან გამომდინარე სხვა გარემო ფაქტორებიდან, რაც მოიცავს იმ სირთულეებს, რომელიც შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვან დროის ფაქტორში შეგექმნას. მნიშვნელოვანია მეზღვაური იყოს სრულად დაცული და ვაქცინირებული შორეულ ნაოსნობაში წასვლამდე, რადგან მან თავი არ იდოს ჰოსპიტალიზაციას და იყოს დაცული იმ ვირუსებისგან და იმ შესაძლო დაავადებებისგან, რაც შეიძლება იყოს გამოწვეული იმ ნაოსნობის არეალიდან გამომდინარე, სადაც გვიწევს მუშაობა. მეზღვაურებს გვაქვს ორმაგი პასუხისმგებლობა, ვინაიდან ჩვენ გვიწევს გემზე ასვლამდე სხვადასხვა ქვეყნებში გადაადგილება და ბევრ ხალხთან კონტაქტი, რაც ზრდის დაინფიცირების შანსს. შესაბამისად, მეტი უსაფრთხოებისთვის აუცილებელია კონტრაქტებს შეხვდეთ სრულად ვაქცინირებულები. გემზე ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე უსაფრთხო ნავიგაციის გარდა მიწევს ადამიანების უსაფრთხოებაზე ზრუნვა. შესაბამისად, ანალოგიურად მოვიქეცი სახშიც, მომიწია ოჯახის წევრების დარწმუნება ვაქცინაციის უსაფრთხოებაში და დღესდღეობით აცრილია ოჯახის წევრებიდან მამა, დედა, ჩემი ძმა, უბრალოდ დას არ უწევს ასაკიდან გამომდინარე ვაქცინაცია. ამიტომაც მოგიწოდებთ კოლეგებო და არამხოლოდ რომ აიცრათ, ვინაიდან თავი ვიგზნოთ, გაცილებთ მშვიდად და უსაფრთხოდ და დაუბრუნდეთ ცხოვრების იმ ჩვეულ რითმს, რომელშიც აქამდე ვიყავით. მე ვარ თამთა დაგიძე, სტუდენტი, ვარ სრულიად ვაქცინირებული ფაიზერის ვაქცინით, ავითერი ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში.
გასული წლის შემოდგომაზე მე და ჩემი ოჯახის წევრებს დაგვიდასტურდა კოვიდი, რაც თავიდანვე ძალიან განვიცადეთ, რადგან ოჯახში გვყავს რისკჯგუფები. სადღაც მერვე მე-9 დღეს დედას მდგომარეობა დამძიმდა და საჭირო გახდა მისი კლინიკაში გადაყვანა. კოვიდ დღეები და შემდგომ უკვე პოსტკოვიდური დღეები ძალიან რთული აღმოჩნდა ჩვენთვის, როგორც ფიზიკური, ასევე მენტალური ჯანმრთელობის მხრივ და ვაქცინის გამოჩენა და შემდეგ უკვე მასზე ხელმისაწვდომობა იმედის მომცემი იყო. ჯერ კიდევ ბევრი ადამიანი სვამს კითხვას იმის შესახებ, რომ შეიძლება თუ არა ადამიანი, რომელსაც აქვს რამდენიმე ქრონიკული დაავადება, აიცრას. შეიძლება კი არა, პირველ რიგში სწორედ ეს ადამიანები უნდა აიცრან და ისევ და ისევ ჩემი ოჯახის წევრის მაგალითზე გეტყვით, რომ აი დედას აქვს რამდენიმე ქრონიკული დაავადება და ეს საერთოდ არ ყოფილა მისთვის შემოფერხებელი ვაქცინაციის პროცესში. ასევე ჩემი ძმა არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი, ისიც მოუთმენლად ელოდა ვაქცინას და დღეს ისიც აცრილია. ჩემზეც გეტყვით, რომ აქვს სეზონური ალერგია, თუმცა ეს საერთოდ არ იყო უკუჩვენება ვაქცინაციისთვის. ვაქცინაციის პროცესში ძალიან დამეხმარა ის, რომ ფლობდი ინფორმაციას ვაქცინების შესახებ, ვაქცინის დადებითი ეფექტების შესახებ, მაგალითად ის, რომ ვაქცინაცია საგრძნობლად ამცირებს კოვიდით დაინფიცირების რისკს, კოვიდით გართულების შედეგად ჰოსპიტალიზაციის რისკს და თითქმის 100%-ით ამცირებს გარდაცვალების რისკს. ჩემს ირგვლივ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც საერთოდ არ სჯეროდათ კოვიდის არსებობის, თუმცა შემდეგ თავად დაინფიცირდნენ, ზოგიერთ თან სამწუხაროდ გართულდა კიდეც მდგომარეობა და ერთ-ერთი მათგანი სიცოცხლე შეიწირა კიდეც ამ ვირუსმა. არაერთი Facebook პოსტი შემხვედრია იმის შესახებ, რომ დავრეგისტრირდი ვაქცინაზე, თუმცა მაქვს შინაგანი ღელვა, მეშინია და ხომ არ ჯობია, რომ საერთოდ გავაუქმო ჯავშანი და საერთოდ აღარ ავიცრა. არა, არ უნდა გააუქმოთ ჯავშანი, რადგან თქვენი შფოთვა ბუნებრივია. მე პირადად შფოთვითი აშლილობა მაქვს და მიუხედავად იმისა, რომ სრულიად ვიყავი ინფორმირებული ყველა ვაქცინის შესახებ და არაერთი სტატია მქონდა წაკითხული, მეც ძალიან ვღელავდი ვაქცინის წინადღეს, შემდეგ კიდევ უფრო ვღელავდი ვაქცინის დღეს, განსაკუთრებით როცა მოლოდინის რეჟიმში ვიყავი, თუმცა ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა. აიცერით, რადგან ვაქცინა სრულიად უსაფრთხოა, არანაირად არ არის ექსპერიმენტული, მას გავლილი აქვს კლინიკური კვლევის ყველა ეტაპი და აღიარებულია ჯანმოს მიერ. აიცერით, რადგან ვაქცინა გვიცავს არამხოლოდ ჩვენ, არამედ ჩვენს ირგვლივ მყოფებს და ვაქცინირებული ადამიანი, რომც დაინფიცირდეს, ის ნაკლებად საშიშია ირგვლივ მყოფებისთვის, ვიდრე ინფიცირებული აუცრელი ადამიანი. აიცერით და ერთად დავამარცხოთ პანდემია ვაქცინაციით, სამედიცინო ნიღბის გამოყენებით და სოციალური დისტანციით. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვა, სათანადო საცხოვრებლის უფლების გარანტირება, შრომითი უფლებები და მწვანე პოლიტიკა. ამ თემებს მიმოვიხილავთ შემდეგ ინტერვიუში. სოციალური სამართლიანობის ცენტრმა ადამიანის უფლებების მდგომარეობის შესახებ ანგარიში ტრადიციულად ადამიანის უფლებების საერთაშორისო დღეს გამოაქვეყნა. ივანემ ინტერვიუ თათული ჭუბაბრიასთან ჩაწერა, ის სოციალური სამართლიანობის ცენტრის სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორია. თათული, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და ჩვენ უნდა მიმოვიხილოთ ანგარიში, რომელიც მოამზადა სოციალური სამართლიანობის ცენტრმა და მნიშვნელოვანია პირველი საკითხით დავიწყოთ, რაც ეხება უპრეცედენტო სოციალური ხასიათის გაფიცვებს, რომლებიც მრავლად ჰქონდა ჩვენს ქვეყანაში. ეს იყო მუშების მხრიდან მათი უფლებრივი მდგომარეობის დაცვა, მათი თქვათ ამ შემთხვევაში იგულისხმება თქვათ სოციმუშაკების გაფიცვა, გვახსოვს ნამოხვანის მოძრაობა, მიტანის ერუში დასაქმებული კურიერების გაფიცვა, ასევე ტყიბულის, ჭიათურის მაგალითები. საინტერესოა, როგორ უპასუხა ამ გამოწვევებს სახელმწიფომ? მადლობა მოწვევისთვის და ამ თემებზე საუბრისთვის. ჩვენ როდესაც შევაჯამეთ 21 წელი და ვეცადეთ, ასე ვთქვათ, ყველა ტიპის მოვლენა შეგვეფასებინა, ნამდვილად გამოუყავით სოციალურ პროტესტები, გამოუყავით გაფიცვები, კონკრეტულად მშრომელთა გაფიცვები და აქ საინტერესო არის ის, რომ მთელ რიგ შემთხვევებში ვერ სარგებლობენ ადამიანები პროტესტის უფლებით, მაგალითად და გაფიცვამდე მათ შესაძლებლობა არ მიეცათ
როდესაც ასეთი პროტესტების მიყვანი აქ ადგილი ჰქონდა მაგალითად ისეთ შემთხვევებს, როდესაც რამდენიმე მშრომელი ორგანიზდებოდა და ახტენდა დასაქმების ადგილის პარალიზებას, ასე ვთქვათ, მუშაობის შეჩერებას, მაგრამ მათ არ ჰქონდათ შესაბამის პროცედურები გავლილი, სიტყვაზე მედიაცია მანამდე, იმისთვის, რომ ამ პროტესტს არ ქმოდა გაფიცვა, და ჩვენ ხშირად ვიწევდა საუბარი იმაზე, ანუ მოხელთება ამ პროტესტისა თავისთავად, იმიტომ რომ როდესაც იცავ მსგავსი ტიპის წინააღმდეგობას, უფლებადამცველი ხარ ასევე სურს დაეხმარო გვერდში დაუდგე წინააღმდეგობას და ასე ვთქვათ არ შეუშალო და პრობლემა არ გაჩნდა. პრობლემა არ იყოს ის შემდეგ ის, რომ მათ სამართლებრივი პროცედურები დაცული არ აქვთ. ამიტომ ეს გამოწვევა, ასე ვთქვათ, სისტემურ ხასიათის საქმეა, როდესაც მშრომელები, რომლებსაც არ აქვთ გაერთიანების გამოცდილება, იუნიონიზაციის, არ აქვთ პროკავშირული მუშაობის გამოცდილება, პირველ რიგში იწყებენ აფეთქებით, პროტესტით, მანამ სანამ გაერთიანდებიან, მოითხოვენ მედიაციას, კოლექტიურ დავაში შევლენ და შემდეგ თუ მედიაცია ვერ მიახდებს წარმატებას, გაფიცვამდე მივა საქმე. თუმცა გამოყოფილ შემთხვევაში, როდესაც გაერთიანება, ასე ვთქვათ, მიიღწა შრომელების, სოციალური სააგენტოს შრომელებს გავიხსენებ, მათ პანდემიის შეზღუდვების, ლოკდაუნის დროს ვერ გასწიეს სამუშაოები, ისინი საველე სამუშაოებზე ვერ გადიოდნენ, როდესაც ჩაკეტილი იყო ქვეყანა და აღმოჩნდა, რომ გამომუშავებაზია სოციალური აგენტი და ანაზღაურება მისი არ მოხდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. Ну, ეს ადამიანები ორგანიზდნენ და დაიწყო მედიაცია. მედიაცია ასევე დასრულდა, გავიდა ამის შემდეგ კვირეები, მაგრამ სოციაგენტებს თვითონ საშუალება არ მიეცათ, რომ გაფიცვა დამდგარიყო, ასევე გაიწელა, გაეჭიანურდა მოლაპარაკების პროცესები და დღეს, მაგალითად, როდესაც ვიცით, რომ 21 ნოემბრის მონაცემით უნდა დასრულებულიყო მედიაცია და ახალი შედეგი დამდგარიყო, დღესაც არ გვაქვს სრული სურათი, რა მოხდა ნოემბრის მოლაპარაკებების ეტაპზე. ახლა იცით, რომ სამინისტროში მინისტრი გადადგა და ვეჭვობ, მოლაპარაკებების პროცესი შეიძლება კიდევ გაჭიანურდეს. რა შეეხება პროტესტებს, კიდევ ერთი საკითხი იყო გარემოს დაცვითი და ბუნებრივი რესურსების განკარგვის საკითხი. 2021 წელმა ამ კუთხითაც დაგვამახსოვრა თავი, ჩვენ გვაქვს ამოხვანი შუქრუთი, სადაც ასევე ვიხილეთ არაერთი საპროტესტო ტალღა. აი ამ შემთხვევებში სახელმწიფომ როგორ მოახდინა მოქალაქეების ნებაზე, სურვილზე რეაგირება და რეალურად ამ რესურსების განკარგვის თვალსაზრისით რა მიდგომები, თქმედებები და ნაბიჯები დაგვამახსოვრა თავი? ხო, შრომის საკითხებიდან განსხვავებით, სადაც ფაქტობრივად სახელმწიფოს ჩართულობა თითქოს არც განიხილება და დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის ურთიერთობაზე, მედიაციაზე, მოლაპარაკებაზე არის მთლიანი მზერა. გარემოსდაცვის საკითხებში ვიცით, რომ სახელმწიფო პასუხისმგებლობა უფრო კვეთრია. ჩვენ როდესაც ნამახვანის პროტესტს ვაფასებდით პირველ რიგში რეპრესიულ პოლიტიკას, რაც სახელმწიფომ არჩია, შეგახსენებთ, რომ ხეობაში მოსახლეობა მშენებლობის შეჩერებას ითხოვდა, ამასვე ითხოვდა ეგრეთ წოდებული მედიაციის პროცესი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებსა და მთავრობას შორის, მაგრამ ამის პარალელურად მთავრობა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, დაუსაბუთებლად ზღუდავდა ხეობაში გადაადგილების თავისუფლებას, პროტესტის უფლებას. ასევე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხიდან პროტესტის მონაწილეების წინააღმდეგ რამდენიმე შესწავლის შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაციის მიერაც გამოქვეყნდა განცხადება, რომ ეს იყო დაუსაბუთებელი საქმეები. ჩვენ ასევე ვხედავდით, როგორ ვითარდებოდა ეს უკიდურესი ფორმის პროტესტი, ანუ შიმშილობა
ჭიათურაში, ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფლის, ერთ-ერთი სოფლის მოსახლეები ითხოვდნენ სამართლიან კომპენსაციას, ითხოვდნენ სახელმწიფო ჩართულობას პირველ რიგში მათ აი ამ დავაში, ასე ვთქვათ, კერძო კომპანიასთან. საერთოდ კლიენტად გაქრა, ასე ვთქვათ, გამქრალი იყო სახელმწიფო, აქ არ ფიგურირებდა არც სიტყვაზე ეროვნული სააგენტო, ეკონომიკის სამინისტრო, მუნიციპალიტეტი და ყველა შორის, ასე ვთქვათ, პროტესტის მონაწილეებს შორის იყო განცდა, რომ ისინი მხოლოდ თანამშრომლობდნენ, ურთიერთობდნენ კომპანიასთან და ადგილი ჰქონდა ზეწოლას, პირად ცხოვრების სამსახველი კადრებით შანტაჟ სიტყვაზე, რაშიც პროტესტის მონაწილეები სახელმწიფოს ხელსაც ხედავდნენ. უფრო განსხვავებული შემთხვევა ახლა შქმერში, ეს გვიანი განვითარება, ასე ვთქვათ, ამ წლის. ჩვენ აქაც ჯერჯერ ვიტიმა პრობლემას ხედავთ, რომ სახელმწიფო არ ჩნდება, ფიგურირებს პირველი, ვინც კონტაქტზე გამოდის, ასე თქვა, და საუბრობს, არის ისევ კომპანია, ისევე მომპოვებელი. ახსოვთ, ჭიათურაში კომპანიები მემორანდუმის გაფორმებას ითხოვდნენ მოსახლეობასთან, უბრალოდ მემორანდუმები ჰქონდათ გაფორმებული, ამ მემორანდუმებით ოპერირებას. სამართლებრივი ძალის არ მქონე დოკუმენტებზე ამხელა პასუხისგებლობა და ამხელა მნიშვნელობის მინიჭება ჩვენ სწორად არ მიგვაჩნდა არც იქ და არც შქმერში. ეხლა საუბარია, რომ კომპანიას სურს ამის სახის მოლაპარაკება, ვაცხადებთ, რომ შეუძლებელი იქნება ისევე სახელმწიფოს როლის გაქრობით ასე ოპერირება, ასე მუშაობის გაგრძელება. სათული, ბოლო პერიოდში ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ უსახკაროებასთან ბრძოლა და ღირსეული საცხოვრების საკითხი, როგორც ცენტრალური, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების დღის წესრიგი არ ყოფილა. და თუ ჩვენ მოკლედ ავიღებთ იმ ვითარებას, რა ვითარებაშიც ახლა ვარ, მე საუბარი მაქვს COVID-19 პანდემიას, მორატორიუმიც არის გამოცხადებული გამოსახლებაზე. საინტერესოა, ამ პერიოდის განმავლობაში, ბოლო წლებიდან გამომდინარე და 2021 წელზე დაყნობითაც, თუ ხედავთ რაიმე ტიპის პოზიტიურ ცვლილებებს, განხორციელების თუნდაც სურვილს ხელისუფლების, სახელმწიფოს მხრიდან და დღეს ამ მიმართულებით რა კონკრეტული შედეგები გვაქვს? გლობალურად, ზოგადად, არაერთ ქვეყანაში ვიცით, რომ საბანკო ვალდებულებების გამო დაიკარგა ამ ეკონომიკური კრიზისის დროს უკანასკნელი საცხოვრისი, ეს სახლები, რომელთა უზრუნველყოფითაც იქნა სესხები გაცემული, მაგრამ აი ეს COVID პანდემიური პერიოდი ყველა ქვეყანაში ასე თუ ისე გამოყენებულია, როგორც მორატორიუმი ეს პერიოდი გამოსახლებებზე. ჩვენც იგივეს ვაკვირდებით ახლა საქართველოში. დღევანდელი მონაცემებით ეს კლავასია, ეს მოცემულობა ნარჩუნდება, უბრალოდ გამოსახლების საფრთხის ქვეშ ნამდვილად ბევრი ოჯახი დგას და დადგება რა წამსაც მოიხსნება, ასე თქვა, ეს პანდემიური შეზღუდვების რეჟიმი. ერთს ვიტყვი, რომ ეს პოლიტიკა, ასე თქვა, გამოსახლების სტანდარტი, კანონმდებლობა, ასე თქვა, გაუმჯობესებულია დღესდღეობით იმ კუთხით, რომ საპოლიციო გამოსახლების ნაცვლად ჩვენ ვიწევს სასამართლოსთან ურთიერთობა პირველ რიგში, თუმცა სასამართლოები არ მსჯელობენ დამატებით სოციალურ გარანტიებზე, დამატებით სოციალურ სერვისებზე, საცხოვრის სერვისების არსებობა არარსებობაზე, პრევენციულ პოლიტიკაზე, ამ გამოსახლებისა არ აქვს არანაირი წარმოდგენები. შესაბამისად, დიდწილად სურათი იგივეა. ჩვენ ინფორმაციით, რა თქმა უნდა, ბანკები და კერძო კომპანიები ცდილობენ, კრედიტორები ცდილობენ უკვე გარკვეული ზეწოლების გზით მოსახლეობიდან დაიბრუნონ ის თანხები, რაც ამ კრიზისის დროს მათ ვერ მიიღეს, მაგრამ ამას ვერ ექნება ფორმალური აღსრულების სახე, მაგრამ სანამ სახელმწიფო პოლიტიკა ესეთია და შეჩერებულია გამოსახლებები. ყველაზე მეტად მძიმე გამოხმაურება ჰპოვა COVID-19-მა ამ შემთხვევაში შეშიმო პირთა
უფლებებზე ვსაუბრობ, მათ ყოველდღიურობაზე და მთავარი საკითხი, რაც ყველაზე რთულად იდგა, ეს იყო სახელმწიფო სერვისების წვდომა უკვე დისტანციურ რეჟიმში. ჩვენ ვიცით, რომ ზოგადად სერვისებზე წვდომაც პრობლემა იყო, თუმცა უკვე დისტანციურმა რეჟიმმა უფრო მეტად გაართულა ეს ყველაფერი. ამ კუთხით სახელმწიფო რა გააკეთა მათი მხარდაჭერისთვის? შეშურმა პირთა თემი თავის წილა აქტიურობდა და მთელი რიგი მოთხოვნები, ასე ვთქვათ, მათაც ჰქონდათ ფორმულირებული. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ დისტანციურ რეჟიმზე გადასვლისას დაზარალდა, ასე ვთქვათ, სერვისების ნაწილი. აქ იყო არა მხოლოდ სერვისების მიმღებთა მხარე, რომელიც დაზარალდა, არამედ ის ადამიანები, რომელიც მუშაობდნენ, დასაქმებულები იყვნენ აი ამ ტიპის სერვისებში. ჩვენ ვიცით, რომ მათ ანაზღაურებას საფრთხე შეექმნა, გაჭიანურდა და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ვიცით, რომ სოციალური გასაცემლები იყო პანდემიის დროს, ანტიკრიზისმა გეგმამ გაითვალისწინა გარკვეული ჯგუფების დახმარება პირადდაპირ ფულით ტრანსფერებით, მაგრამ ვერ დაფარა სხვები და ასეთებში ნამდვილად მოხდნენ შეშუმო პირები, რომელთაც მკვეთრად გამოხატული სტატუსი არ ქონიათ. ასევე თვითონ თემი საუბრობდა იმაზე, რომ სოციალური პაკეტი უკვე დიდი ხანია გასაზრდელია ინფლაციის გამო, გასაზრდელია იგივე ამავე კრიზისის გამო, მაგრამ ეს მოთხოვნები მთლიანად უპასუხოდ დარჩა სახელმწიფოს მხრიდან. გარკვეული პოზიტიური დინამიკა შეშუმო პირთა საკითხებში ამ წელს შეგვიძლია გამოვყოთ. ჩვენ ვიცით, რომ შეშუმო პირთა უფლებების კონვენციის რატიფიცირების შემდეგ 2013 წელს ქვეყანას ჰქონდა ვალდებულება, რომ აღნიშნული კონვენციის იმპლემენტაციის საკოორდინაციო მექანიზმი შეიქმნა, ასე ვთქვათ, და ეს მექანიზმი 7 წლის დაგვიანებით სწორედ წელს შეიქმნა. შეშუმო პირთა საკითხებზე კიდევ შემიძლია გამოყო ნეგატიური დინამიკა უფრო ფსიქიკური ჯანმრთელობის კუთხითაც. თქვენ იცით, რომ პანდემიურ პერიოდში ბევრი საუბრობდა გლობალურად იმაზე, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის გაუარესებასაც იწვევს გარკვეულ ცხოვრების სტილის შეცვლაც და ამას თანამედროვე ყურადღება ნამდვილად არ დათმობია ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ კონკრეტულად ვაკურდებოდით იმას, რომ მაგალითად სტაციონარული სერვისების მიწოდებაში ქონდა გაუარესება პირიქით გაუმჯობესების ნაცვლად. COVID პანდემიური სერვისების, ასე ვთქვათ, გაფართოება რაღაცნაირად შეჭამა სივრცე ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისებისთვის თითქოს და მულტიპროფილურ კლინიკებში ჩვენ დღეს ბევრად ნაკლები საწოლი გვაქვს ახლა ფსიქიკური ჯანმრთელობის მქონე პაციენტებისთვის. და დათული მნიშვნელოვანი ასევე ისიც თქვათ, რომ აუცილებელია იმ პოლიტიკური თუ პარტიული პოლარიზების პროცესში სოციალური საკითხები კვლავ დაუბრუნდეს განხილვის ტრიბუნას, ეს იქნება პარლამენტი თუ თქვათ ადგილობრივი თვითმმართველობის კონტექსტში. ყოველ შემთხვევაში იმედი დავიტოვოთ, რომ სახელმწიფო იქნება მოქალაქის ჯანმრთელობაზე ღირსეულ პირობებს შექმნაზე ორიენტირებული. გაუსვით ხაზი ამ პოლარიზებულ ველში ნამდვილად უკიდურესი ფორმის პროტესტებს ხდებოდით და ეს სოციალური კრიზისები უფრო მწვავე სახით ვითარდებოდა, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩვენი ყურადღება მიეპყრო და არ იყო ეს ამბობად მარტივი. აქ საუბარია პოლარიზებაზე მედია სივრცეშიც, რა თქმა უნდა პოლიტიკურ ველშიც და ძალიან ჭირდა, მოკლედ რომ ვთქვათ, იქნებოდა ეს გაფიცვების შესახებ ინფორმაციით შემოღწევა ამ ველში თუ სხვადასხვა ტიპის აი წვანე სოციალური პროტესტებით შუქრუთი მახსენდება, როდესაც ადამიანები შიმშილობდნენ დღეები და თბილისშიც მოუწიათ ჩამოსვლა თავის პროტესტის დასაფიქსირებლად. დიახ, იმედია უკვე შემდეგ ანგარიში უფრო მეტი პოზიტიური ცვლილებები აისახება. ამ შემთხვევაში მეგულისხმობ სახელმწიფოს რეაგირების თვალსაზრისით. თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. კარგად ძანდებოდეთ. მადლობა, ნახვამდის. დღეს ამ ჰეშთეგით გემშვიდობებით შევხვდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათს ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის.